მეგობრებო, ცუდად მივდივარ ზღვაზე. Sexy bitch, damn, you's a sexy bitch. შეიძლება ჩავიდო. მოვაღწიეთ დანიშნულების ადგილს. დღეს თეკლას იუბილეია და ვიწყებთ დილით უფროსები. საღამოთ ჩემს გარეშე გააგრძელებენ. დღეს ძალიან კარგია, მინდი დაგვემთხვა. მაგრამ მიდი არ დავიწვევით. ეხა სილებში მივდივარ. ძლევს მივდივარ იმენა. ოპლა. ყველას კარგ კვირა დასვენების დღეს გისურვებთ. მთელი პლიაჟი არის გადავსებული, რასაც ერთი მიტკალი ადგილი არ არის. თავისუფალი. გადაღება მინდოდა, მაგრამ მეუხერხულება. მე რამე არ მითხრას. თუ მოვახერხე და გავედი, სანაპიროზე გადავიღე. ზღვასაც გადავიღებ და გაჩვენებთ. შევდივარ წყალში. ცოტა მორიდებულად მაქვს კამერა, რომ არავინ გამოჩნდეს. ძალიან ბევრი ხალხია. ეს არის ჩვენი ზღვა. კამკამა. ესეთი კამკამა ზღვა არის. მაგარია. შევიდეთ სიღრმეში, მეგობრებო. ნახეთ რა კამკამა ზღვა. კამკამებს, მაგრამ იმდენი ხალხია. იმდენი ხალხია, რომ რა ვიცი. დღეს ბავშვების გარეშე ვართ წამოსულები. სრული განტვირთვა გვაქვს უფროსებს. საღამოთი იგუგუნებს ჩემი და ბავშვებთან ერთად. თეკლას ძალიან კარგად აქვს დაგეგმილი დღევანდელი დღე. საღამოთი ანასტასია უნდა გავუშვათ, ანასტასიას მაგივრად მე უნდა ვიყო სამსახურში, ამიტომ დღის განრიგში შევდიოდი მე, რომ მეც წამოსულიყავი ზღვაზე მეგობრებო. გასატეხი გარემო აქ ესეთი შექმნილი. ასეთ გარემოში ვარ. ეხლა მივდივართ სახლისკენ, მოვწესრიგდებით და შემდეგ სავაჭრო ცენტრში მივდივართ საყიდლებზე. მოვედით ჩვენს სავაჭრო ცენტრში, ცოტას ვიშოპინგებთ დღეს. შემოვდივართ სტრადივარიუსში. ნახოთ ერთი რას ავარჩევთ აქ. მოვედით, ეხლა ვართ ჩვენ H&M-ში. აბა ვნახოთ თუ ავარჩევთ აქ რამეს. ეხლა დიდი დრო არა გვაქვს ჩვენ, შემორბენით ვართ რა არა. მერე მეორე წამოსვლაზე დეტალური ვიდეოები მექნება. უფრო დაწვრილებით და უფრო ვრცელი. ეხლა შევდივართ ბერშკაში. მეგობრებო, დავბრუნდით სახლში და ეხლა განახებთ რა შევიძინე. ანუ სტრადივარიუსში ვიყიდე ასეთი შორტიკი ჩვეულებრივი 25 ევროდ. აუ, მაისურები ვიყიდე, სამი ერთნაირი მაისური ვიყიდე. უბრალოდ ფერებში განსხვავდება. ეს ვიყიდეთ, ვიყიდეთ ბერშკაში. აი ესეთი საყვარლობა მაიკები ვიყიდე, ეს არის ერთი ჭაობის ფერი. ჰაკისფერი. მეორე ვიყიდე ასეთი თეთრი ფერის. და მესამე ვიყიდე. შავი. ესენი ღირდა მეგობრებო 5 ევრო. და ეხლა განვიხილოთ ანასტასია. როგორი საყვარლობა გაიყიდა. ის იყიდა ანასტასია, ვნახეთ რა საყვარლობაა. ამაში გადავიხადეთ 25 ევრო. დღეს ძალიან გადარბენით ვიყავით. მისულები, ანუ დაუგეგმავი იყო რა, ანუ ისე რომ ჩვენც წავსულიყავით საშოპინგოდ, მასე არა. ხო და მეგობრებო, გეგმაში გვაქვს ერთი დიდი შოპინგი მერე და უფრო დეტალურად გაგათვალიერებინებთ კიდევაც მაღაზიებს რო შესულები ვიყავით. დაგემშვიდობებით დროებით, დღეს ისეთი მოკლე ვიდეოს დავდებ, ანუ დღის განმავლობაში ზღვაზე ვიყავით, მერე საშოპინგოდ წავედით და ეხლა ემზადებიან გოგოშკები. საღამოთი გასართობად მიდიან და მე უნდა შევცვალო ანასტასია. რომ გავუშვა ორივე ერთად ვერ მივდივართ. მაგრამ ინეც ვერ ვუსწი და გაერთოს წავიდეს. გუშინ საღამოთი თეკლას დავადექი, არ გველოდებოდა. არ იცი და ტორტი მქონდა ნაყიდი. და გავახარეთ, მაგის ვიდეოსაც ჩავაგადებ მოკლეს. ჯიშის რა არის ძმა? აქ? ნუ არ ვიცი, გიგიტი. რა ლამაზი დღეა, რა ნათელი მზეა, იმიტომ რომ დღეს თეკლას დაბადების დღეა. გილოცა, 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 ჩააქრე. ჩაიფიქრე. დედა მილიონი. საბას ერთი პაჩკა. დედას მილიონები დავხარჯო. საბას ერთი პაჩკა სიგარეტი. მადლობა. დაგემშვიდობებით, დროებით ჩემო კარგებო. გაკოცეთ ბევრი. წარმატებულ და პოზიტიურ დღეს გისურვებთ ყველას, გაკოცეთ ბევრი..